მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო. აი ესეთი. აი ესეთი. ეს ულამაზესი ტარო. ასე თემაზე, რითი იქნება მნიშვნელოვანი დამდეგი კვირა თქვენთან მიმართებაში. Რითი იქნება მნიშვნელოვანი და რო გაიშლება სქემის მიხედვით. Darșit video spolam de miuret misiune, ci libat kveni, odi se da mien vizita ce rezonir de vezi informația. Nahot, darșit video spolam de. Kargat, kargat, au ce hot, kargat, kargat. Ai ese. Dar uga ești libat schemis mihedvit, șvit pozițiet. Anu, razinș n-am ses, rum șvit, șegit faze gauțăm spasul star. Pirveli. Kviris mtavari movlena. Ra იქნება ეს კვირის თავარი მოვლენა რა მიიქცევს თქვენს ყურადღებას პირველი მეორე რა მოხდება კვირის პირველ ნახევარში მესამე რა მოხდება კვირის მეორე ნახევარში მეოთხე თქვენი ემოციური მდგომარეობა მეხუთე, რამ შეიძლება განერვილო მთელი კვირის განმავლობაში? Რა შეიძლება მოხდეს ისეთი, ხო? Რაღაცა შეიძლება მოხდეს, ამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი ანერვიულება, ნახოთ, აბა. Მეექვსე, რა გაგახარებთ მთელი კვირის განმავლობაში? Მეშვიდე, რჩევა დაროსაგან. Მიმდინარე კვირას, უფრო სწორად დამდეგ კვირას, მთელი 7 დღის განმავლობაში რას გირჩევთ და როგორ უნდა მოიქცეთ, ნახოთ. Ესე იგი, პირველი, დავიწყოთ. დავიწყოთ. Პირველი. Ეს არის კვირის მთავარი მოვლენა. Აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს კვირის მთავარ მოვლენას. Რაღაცა სამართლიანად ხდება თქვენ ცხოვრებაში. Ამ კვირაში კვირის მთავარი მოვლენა ეს იქნება რაღაცა კარმული ვალების გასტუმრება, რაღაც ერთგვარი გაკვეთილი სამყაროს მიერ, რაღაც წინა პერიოდიდან კიდე მოდის რაღაცა კუდები, აი ამ კვირაში თითქოს რაღაცა გრძელდება რაღაცა მოვლენები. Მაგრამ ეს არის უკვე გარდამტეხი პერიოდი და ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, აი რაღაც ახალი ნაბიჯების შედგმა თითქოს ამ ახალ ეტაპში. Ნახოთ მე მინდა დამატებითი არკანი დავს აი აქ. Რას უკავშირდება აი ეს სამართლიანობის არკანი? Იმიტომ რომ აქ ბოლომდე არ ჩანს თუ რაზეა საუბარი. Აბა ნახოთ რასთან დაკავშირებით არის ეს სამართლიანობის არკანი. Ნახეთ, სურვილის ასრულება ჩანს, კვერთხების ტუზი ჩანს, კვერთხების ტუზი თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. Თითქოს სამართლიანობა მოითხოვს, რომ თქვენი სურვილი ასრულდეს, რომ დამდგარა ის მომენტი, ის პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, როცა იმსახურებთ სამყაროდან, რომ თქვენ რაღაცას მიაღწიოთ, რომ თქვენ გაიხაროთ აი ამ თქვენ სურვილში. Ნახეთ, რა სილამაზეა. აი ესე იგი, ეს იყო პირველი, ხო? კვირის მთავარი მოვლენა იქნება აი ეს. Მთელი კვირა, როგორც ლაიტმოტივი, აი ესე გაყვება, აი ეს რაღაცა სასიკეთო ინფორმაცია. მეორე, რა მოხდება კვირის პირველ ნახევარში, ნახოთ. რა მოხდება კვირის პირველ ნახევარში? Აქ ჩანს თითქოს რაღაც ისეთი გამოუვალი სიტუაცია ჩანს. Ესე იგი, როგორც ეტყობა ეს მოვლენა, რომელიც აქ გამორჩა მთელი კვირის განმავლობაში, რაც მიიქცევს თქვენს ყურადღებას, აი ეს გამოჩნდება აი ამ გამოუვალი სიტუაციის მერე. გამოუვალი სიტუაციიდან გამოსვლა, აბა ვნახოთ როგორ ჩანს. კი ბატონო. Გამოუვალი სიტუაციიდან გამოსვლა ჩანს, აქ ჩანს ორი კვერთხების ორიანი. Კვერთხების ორიანი ის არის სიტუაცია, როცა ადამიანს უნდა ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ იცით, ვერ აკეთებს რაღაც გადაწყვეტილებას, ვერ აკეთებს, როგორ მოიქცეს, არის ის გადადგას ნაბიჯი თუ არ გადადგას, გადაიფიქროს, ნაბიჯის გადადგმა არადა უნდა, არადა რაღაცა უკვე გეგმები აქვს აწყობილი.
თან ფიქრობს, ვაი თუ ესე მოხდეს, ვაი თუ ისე მოხდეს, თან წარსულისკენ იყურება. Ну, რაღაც ესეთი სიტუაცია. Აბა, ნახოთ, ბოლოს-ბოლოს თქვენი სურვილი ზასრულება ჩანს, რომ იცოდეთ ისე შეგახსენებთ კიდევ იმდინარე კვირას, იმ დამდეგ კვირას, უბრალოდ დამდეგ კვირას, ჩანს თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. Ასე რომ ეს თქვენი ნაბიჯის გადადგმა შეიძლება სულაც არ დაგჭირდეთ. Ნაბიჯის გადადგმა რაღაც ისეთი სიტუაციისკენ, რომელიც თითქოს თქვენი არ არის, რაღაც აი გეღობებად. Არ გიშლით რა, არ გიშვებთ რაღაც, რაღაც არ გიშვებთ. Ნახოთ. Აქ ჩანს თქვენი ესე 10-იანის თასები ჩანს, ნახეთ. 10-იანის თასები. Რაღაც დიდი ბედნიერების წინაშე დადგებით. Ეს რომელია? მეორე. Რა მოხდება კვირის პირველ ნახევარში? Კვირის პირველ ნახევარში რაც არის დაკავშირებული თქვენს ურთიერთობასთან, თქვენს ოჯახთან, თქვენს პარტნიორულ ურთიერთობასთან, რომანტიულ ურთიერთობასთან, ეს არის დაკავშირებული ამასთან. აი სიხარული შემოდის თქვენ ცხოვრებაში. მესამე, რა მოხდება კვირის მეორე ნახევარში? აბა. კვირის მეორე ნახევარში ეს არის რვიანის კვერთხები, პერსპექტივა იშლება თქვენს თვალწინ. Ბედნიერების რაღაც ახალი კარების, სასიკეთო კარების შეღება. Ხო გესმით, ნახეთ. ჩქარობს. ჩქარობს რაღაც დიდი სიკეთე ჩქარობს თქვენკენ. დამდეგ კვირას მთელი 7 დღე იქნება მოკლედ აი ესეთი განწყობა. ეხლა ამ წუთში თქვენ ხართ გამოუვალ სიტუაციაში. ცოტა დათრგუნული და ფიქრობთ, აი როგორ იქნება, რანაირად იქნება. Იქნება აი ასე როგორც გეუბნებით. Შემდეგ მეოთხე. თქვენი ემოციური მდგომარეობა. თქვენი ემოციური მდგომარეობა. აი ეხლა თქვენ რას გრძნობთ იცით რომ არაფერი არ იცვლება, რაღაც ესეთი შეგრძნება. არაფერი არ იცვლება და რაღაც ერთ ადგილს ტკეპნით. Стагнаციური მდგომარეობა, стагнаციური სიტუაცია. Аба ნახოთ, ეხლა შევხედოთ, ეხლა ესეთი განწყობა გაქვთ და აბა მიმდინარე კვირას როგორი განწყობა იქნება, როგორ შეგეცვლებათ განწყობა, ნახოთ. შესანიშნავია. ცხრიანის მონეტები ჩანს. ბედნიერი ქალბატონი. Ამას შეხედეთ. როგორი წარმატება, როგორი ბარაქა, როგორი სიუხვე ჩანს აი ამ არგანიდან. ქალბატონი, რომელიც არის ერთის ხრივ კმაყოფილი. Ერთი სხრი უკმაყოფილი, მაგრამ მეორე სხრი უკმაყოფილო. უკმაყოფილო არის იმითი, რომ ის მარტო უძღვება თავის ცხოვრებას. აი რაღაც აი ესეთი განწყობა გაქვთ, მაგრამ თქვენ აღარ იქნებით მარტო, იმიტომ რომ თქვენი ოჯახური თუ პარტნიორული ურთიერთობა შეიცვლება. აი ეს რაღაცა ურთიერთობა დაალაგდება, თითქოს დაწყნარდება, დამშვიდდება თქვენსა და თქვენს პარტნიორს შორის. მეხუთე. Რამ შეიძლება აგანერვილოთ მთელი კვირის განმავლობაში, შევეკითხოთ აბა. Უფრო ნერვიულობა წარსულში ჩანს, მაგრამ ამ კვირაში ნერვიულობა არ ჩანს. პირიქით, ტრიუმფალური სვლა ჩანს. თქვენი ტრიუმფალური სვლა და ნუ თუ ეს აგანერვიულებთ, არ ვიცი, ძალიან ისეთი აკეთიკით, ისეთი ადამიანები ჩანან, რომ მოშურნე ადამიანები იცით, რომლებიც გიყურებენ შურის თვალით. ამიტომ სულ გახსენებთ ხოლმე, რომ თქვენს ბედნიერებაზე ცოტა ილაპარაკეთ, იმიტომ რომ თითეული წარმატება, თითეული ბედნიერება, რაც მოდის ადამიანის ცხოვრებაში, ეს არის ღვთისმადლი, სამყაროს მიერი საჩუქარი. ამიტომ ამაზე ცოტა უნდა ილაპარაკოთ, ეს არის თქვენი საკუთარი და რატო ანდობთ სხვას, რატომ უზიარებთ სხვას, გამაგებინეთ. ბედნიერება მოდის, ეს არის თქვენი. აქ ჩანს თქვენი გამარჯვებული სვლა და ვნახოთ მეექვსე, რა გაგახარებთ მთელი კვირის განმავლობაში. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორც გითხარით, აი დათგუნულობა, რაღაცა ფიქრი, რომ როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია, თითქოს გამოუვალი სიტუაცია, რომ ერთ ადგილზე ხართ, ტკეპნით ერთ ადგილს, არაფერი არ იცვლება, მაგრამ მიმდინარე კვირას
აღარ შეიმჩნევა ძალიან ისეთი კარგი ცვლილებები და აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ სინათლე გამოჩნდება რაღაც ისეთი სიტუაცია თქვენთვისაც მოიცლის სამყარო ან ბედნიერებას თქვენს გარგუნებთ იმიტომ რომ ყველას გვაქვს უფლება რომ ჩვენი წილი ბედნიერებისთვის ვიბრძოლოთ ხო და კონდეს პრეტენზია ჩვენს წილ ბედნიერებაზე რა თქმა უნდა ყველას უნდა იყოს ბედნიერი აი აქ ჩანს ესეთი ფიქრები თქვენი და მეშვიდე რჩევა ტაროსგან რჩევა ტაროსგან რომ იყავით სამყაროსთან დაახლოებული ცოტა ხო იყავით მორწმუნე ან მედიტაციები გააკეთეთ ან ლოცვებით დაუკავშირდით სამყაროს როგორც გინდათ რა საშუალებითიც გინდათ ესაუბრეთ სამყაროს ხო ესაუბრეთ შემოქმედს და უთხარით რომ სამყარო დიდი მადლობა რომ ჩემზე ზრუნა დიდი მადლობა რომ ასეთი მოწყალი ხარ ჩემს მიმართ რომ ზრუნავ ჩემს სხეულზე ჩემს ფიზიკურ სხეულზე ჩემს ცხოვრებაზე ჩემს ჯანმრთელობაზე ჩემს ფსიქიკურ მდგომარეობაზე ჩემს სიმშვიდეზე ჩემს ემოციურ სიმშვიდეზე ნუ ვისაც რა გაწუხებთ ვისაც რა პრობლემა გაქვთ აი ესე ესაუბრეთ სამყაროს მადლობა ღმერთო მადლობა სამყაროს რომ ზრუნავ ჩემზე აი ესე შემოკარგებო ესე იგი ეს გაშლა იყო თქვენთვის მიმდინარე კვირაზე რითი იქნება მნიშვნელოვანი დამდეგი კვირა დამდეგი კვირა ეხა საბოლოო რეზიუმე რომ ესე შევკრათ მიმდინარე დამდეგი კვირა იქნება ასეთი ბედნიერება აღდგენა ურთიერთობის რაღაცა კიდევ ძალიან კარგი შანსია რაღაც ბედნიერების შანსი მოიჩქარის თქვენკენ აი ბედნიერების შანსი სურვილის ასრულება აი სურვილის ასრულება აქედან მე შემიძლია პროგრამაც კი შევადგინო თქვენთვის 1 2 3 სამყარო შეწევნა ჩანს ამას შეხედეთ სამყარო შეწევნა ნახეთ როგორია თანაც აი ესე გამოიყურება ის პროგრამა თქვენთვის რომელიც დაგეხმარებათ რომ მიმდინარე დამდეგ კვირას თქვენ ბედნიერად იგრძნოთ თავი და მსუბუქად დარდის გარეშე აი ეს შეგიძლიათ დასკრინოთ ეს პროგრამა შეინახოთ და ნუ რავის ნუ აჩვენებთ ეს არის თქვენი ვისაც შეგხვდებათ ახლა ეს ვიდეო ეს არის თქვენი პროგრამა დიდი მადლობა რომ იყავით ჩემს არხზე რომ მისმენდით რომ მიყურებდით და ვინც ახლა იწერს ტაროს არხს ან ვინც არის სტუმრის სტატუსით ჯერ ვერ მოუფიქრებია ვერ გადაუწყვეტია გამოიწეროს თუ არა ყველას დიდი მადლობა რაც შეეხება მათ ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა შეგიძლიათ დამირეკოთ დამემეზიჯოთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენი ჩართულობით თქვენ იქნებით შემკითხველი ტაროსთან მე კიდე შუა მომავალს განსადა ტაროს შორის WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ დამიმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული ანუ გაფრთხილებული მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.